სამყაროს იდეა მუდამ არსებობდა ღმერთში, მაგრამ როგორ მოხდა მისი რეალიზაცია? Როგორ შექმნა ღმერთმა თავისი ყოვლის შემძლე სიტყვით სამყარო? Ამ და სხვა საინტერესო კითხვებზე პასუხს ლონდა ჯიქიას სიუჟეტში დიდხარ შენუფალო იხილავთ. Biblia პირველ წიგნს დაბადება ქვია. Ასე მას ეწოდა იმის გამო, რომ მასში მოთხრობილია თუ როგორ დაიწყო ყველაფერი. Ანუ როგორ შექმნა ღმერთმა ხილული ქვეყანა არაფრისგან. Ამ წიგნის ავტორად გვევლინება მოსე, უდიდესი წინასწარმეტყველი. მოსემდე ყოველივე ზეპირად გადაეცემოდა თაობიდან თაობას. Მაგრამ თანდათან ზეპირი გადმოცემები დროთა განმავლობაში იცვლებოდა და მისი პირვანდელი სახე გაქრობის საფრთხის წინაშე იდგა. Სწორედ ამიტომ განეცხადა მოსეს ღვთისგან დაეწერა იგი წიგნად. Და მანაც დაწერა ეს წიგნი უშუალოდ ღვთისშთაგონებით, უშუალოდ მისი კარნახით. Ასე უკვდავყო მოსემ სამყაროს წარმოშობის ისტორია. დაბადება 50 თავისგან შედგება და მისი არქიტექტონიკის მიხედვით შეიძლება დაიყოს სამ ნაწილად. პირველი ნაწილი გვიამბობს სამყაროს შექმნასა და ადამიანის დაცემაზე. მეორე დაცემული ადამიანის ისტორიაზე, წარღვნით მის განადგურებაზე, გამრავლებასა და მთელ მსოფლიოში გაფანტვაზე. Მესამე ნაწილი კი მოიცავს ებრაელი ხალხის ისტორიას. თავისი გარეგნული მშვენებითა და შინაგანი ჰარმონიით სამყარო საკვირველი ქმნილებაა. იგი გვანცვიფრებს თავის წყობით და ფორმის სასწაულებრივი მრავალფეროვნებით. ჯერ კიდევ უძველესმა ბერძნებმა მას კოსმოსი უწოდეს, რაც ნიშნავს სილამაზეს, წესრიგს. კოსმოსის შესწავლისას კი მეცნიერებამ ხილულ სამყაროში ღმერთის გონი იგრძნო. სწორედ ღვთაებრივი გონი, რომელიც ადამიანებს გვეხსნება სამყაროში და მისი მეშვეობით წმინდა წერილის დამოწმებით წარმოადგენს ამ სამყაროს არამხოლოდ მომწყობელს, არამედ მის შემქმნელსაც. ბიბლია პირველი ფურცლებიდანვე გვამცნობს ხილული სამყაროს წარმოშობაზე. დასაბამად ღმერთმა ქმნა ცარი და ქვეყანა, დათმოქცემს მოსე წინასწარმეტყველ და პირდაპირ მიუთითებს, რომ ერთი, რომ ის დასაბამიერი არის, არ არის მარადიული, რომ ის ქმნილება არის და რომ ის ღვთისგან არის შექმნილი. და თვითონ მამათა სწავლების მიერ ასე არის განსაზღვრული და ასე არის განმარტებული თავდაცული წმინდის მიერ, რომ სამყარო, რომელიც პირდაპირ ეს მდუმარეთ მეტყოლებს თავის შემოქმედზე, როგორც შემოქმედი თავის შემოქმედებაში, ისე ჩანს ამ სამყაროში უფალი. რადგან ყოველივე, რასაც ხედავს ადამიანი, არის კანონში და წესრიგში მოქცეული. ეს კანონთა კანონზომიერებაში არის განწონილი და განსაზღვრული. და თვითონ მატერიას თავის არა მატერიას ახლავს და კანონი, რომელშიც ის არსებობს, არამედ გარკვეულ კანონში შეუძლია ამა თუ იმ მატერიის სფეროს თუ ამა თუ იმ სიცოცხლის ფორმას იარსებოს. აი ეს იმაზე მეტყველებს, რომ კანონიც და წესრიგიც სწორედ გონების ნაღვაწი არის და ის არ არის რაღაც გარკვეული ქაოტური თავისთავადი მდგომარეობა. ეს აუცილებლად ვიღაცის მიერ უნდა იყოს გააზრებული და შემდგომ განსაზღვრული და მოქცეული წესრიგსა და კანონზომიერებაში. და ეს ყველაფერი, აი როგორც ვთქვით, სამყარო პირდაპირ მეტყველებს ესე მდუმარეთ ამის შესახებ. Da, რაც უფრო ახლოს მიდის ადამიანი, მით უფრო მეტად და აშკარად ჩანს, რომ ეს ყოველივე ღვთისგან არის შექმნილი. Და ერთ-ერთი დიდი ღვთისმეტყველი, რომელიც არის გრიგორ ნოსელი, ასეთი სახით განმარტავს მას, რომ დაუკვირდეთ თვითონ სამყაროს და მატერიას, ნახავთ, რომ ყოველი ქმნილება, მატერია, არის შემდგარი სხვადასხვა ცნებებისაგან, აი თქვათ, სიმძიმისგან, ფერისგან, სახისგან, სიმყარისგან, ან სისველისგან და ასე შემდეგ, რომელიც თავისთავად ეს რო დავშალოთ, ნახავთ, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ცნებები, რომელიც არსებუნებითად და თავისთავად ცალკეულად ოფერებაში არ არსებობს. ეს მხოლოდ და მხოლოდ
mati șecaușirebi, șemdgum, iheps, aset sahes, aset suheb, șuen, aset suheb, iheb, trumelim, nivs. Da, am odrul, șuen, goni, bătoret, aset, sahet, arecons, mas, șlis, da, ise arecons, simțimis, peris, hormis, da, se șemdg, meșuvit, arecons, raniv, tiarises. Te simaze metroleps, rum, escoelue, virați smir, caz reguliari. Am nazrevis, șede gheare, storedes mehebul romelic, misi zalmosile bisada, olișem zlobit, are stored, aiam forma și dam opași dacă nebul. Misi canuta canuzem, canuzumerebi aris, cansas hulie, romelic misi madalmosile bașier și negum opași mopanel. Amitom, este o eluie samparo, nego sniftis da satresidan, misi materiis, armut gomidan. Acamde, se muhtis. Gonebași, mis azrși, ikna gazrebuli mtlianat, dar odesats miecemu da amatuim materias, tu sitoshlis formas, dro, misi ganhorțelebisa, storet, aiam periodi, horțeldebuda, izrasats, dacirda, exitre. Da, aiam exitreși, ganhorțelda, izrasats, maradiuli, troizgare, opași, ctis gonebași, ikna gansas hulida, ganzonile. Amas მოწმობს ღვთისმშთაგონებული დავით მეფსალმონის სიტყვები. Მან თქვა და იქმენ. თავად მან ამცნო და დაებადნეს. ღმერთი თავისი ყოვლის შემძლე სიტყვით ქმნის სამყაროს. წმინდა მამათა განმარტებით ღვთისქმედით სიტყვაში უნდა ვიგულისხმოთ წმინდა სამების მეორე ჰიპოსტასი. ძე ღვთისა. რომლის მეშვეობით წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სიტყვებით ყოველივე შეიქმნა და თვინიერ მისა არცა ერთი რა იქმნა, რაოდენი რა იქმნა. ბიბლიაში წერია რომ სამყარო იქმნება მამისგან, ძის მიერ, სული წმიდაში. დავით მეფსალმონე ბრძანებს. სიტყვითა უფლისათა ცანი დაემტკიცნეს და სულით და პირისა მისისათა ყოველი ძალი მათი. დაბადებაშივე ნათქვამია. გავაჩინოთ კაცი ჩვენს ხატად და ჩვენს მსგავსად. სიტყვა ჩვენ გვაჩვენებს, რომ ამ ქმედებაში მონაწილეობდა წმინდა სამება. სამყაროს შექმნა არაფრისგან, ანუ არყოფიდან წარმოადგენს ქრისტიანული რწმენის ერთ-ერთ ძირითად ჭეშმარიტებას. Tunca Biblia și ar cuvdeba sitqua araprizga. Magram igi nagulisxmevia jer kidev pirvel strikonebshive. Es sitqua tsminda mamebma pirvelad tsarmarti moazravnaebis mier gabatonebuli. Dualisturi msofmkhedvelobis tsinaagmdeg gamoiqenes. Umlebits ukdavi khvtis gverdit moiazrebnen ukdav materias, romlisganaz ghmertma sheknao mraval ferovani khiluli samqaro. Amgvarad tsarmarti metsnierebi etsinaagmdegebodnen tsminda mamebis monoistur shekhedulebebs da ambobnen. Rom araprizgen ar შეიძლება რაიმე შექმნა. Amaze განმანათლებელი წმინდა ბასილი დიდი ასეთ განმარტებას იძლევა. ღმერთმა შექმნა სამყარო araprizgen, არა პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ თავისი ყოვლის შემძლეობით. Იმდენად რამდენადაც ღმერთში არანაირი ცვლილება არ ხდება, გვაფიქრებინებს რომ სამყაროს სახე მუდამ არსებობდა მის გონში. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, სამყაროს იდეა ყოველთვის არსებობდა ღმერთში. Magram შემდეგ ყოვლად მოწყალე ღვთისნებით მოხდა მისი რეალიზაცია. Პირველად მან ანგელოზები და ციური ძალები მოიაზრა და მოაზრებული საქმე იყო. წერწმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი. წმინდა იოანე დამასკელიც ეთანხმება მას. Რადგან პირველად გონისმიერი არსების შექმნა იყო შესაფერისი, შემდეგ გრძნობანის. ორივე ამათგან კი თვითონ ადამიანის. Მატერიალური სამყარო კი ღმერთმა 6 შემოქმედებით დღეში შექმნა. Ebraulis sitqa dghe iom moitsavs ara chveni mitsieri drois monakvets arame drois ganusazvrel periods moses mierats da didi mamebis mier aris gansazghuli qoveli dghe zustat 24 saatiani protsesit aris gansazghuli aseti sakhit arsebobs dghevendel dghesats da ar sheileba rom tvkat vipikrot rom ragats გარკვეული პერიოდი იცვლებოდა დღის ხანძლებობა. Ამების სწავლება სწორედ და რელიგიური გადმოცემა სწორედ აეყრნობა იმას, რომ ეს 6 დღეში მოხდა ამ ყოველივეს განხორციელება, რადგან უფლის შესაძლებლობისთვის არანაირი წინააღმდეგობა არ არსებობს. თქვა შეიძლება საერთოდ უფრო მცირე დროშიც კი შემოეყვანა ეს ყოფიერება. Ამიტომ ეს მამათა სწავლებით არის სწორედ დადგენილი, რომ ეს სწორედ 24 საათიან პერიოდში მოქმედებს ყოველი დღე. Ზოგიერთი თვლიან, რომ პირველი სამი დღე
mai în supra, scuha perioada moițau, s-a dat ganjer, se cum nato pe biare coșe cum nele, dar mi-am tot supra la gat cosmiul dros, upro golis copș, nu tine să arme toale moșe vidre, osda od xaati an perioada, tu unca umbra vle supa mama bisera, thava de moșe tine să arme toale smierat, se seris nato cam irum, dre erti. Da, arătă că trebuie pirueli. Dar amit când s-a zgurat rugurile, mi-a dat basile de de puternic. Rom, astorit, dris, dgomare opa rugurile. Erti dre, își dă nălcine cu ala. Aris, astorit, erti de igiu perioadisa. Da, amit om tcuarun dre erti. Da, amit acuena rom, astorit, osda ot xaatien perioadit mukmede. Da, oveli dre aris, osda ot xaatchi. Trevandel tremde. Atas cel bitat erti dre. Rezultatul upaltan nu-i mărte bășiaris, natcomirul mistuis dro pacturat, dro arar sebubs, da, amitom mistuis aranaeri, nici nu l-o bara, o să pot să-i rădă să se iată cel smerit, mistuis o eduve, ert period, ce adgani se mare dul cu pășiaris. Da, scrunile bastan dacă o știu, trebuie să are cioeni să încoro, mi utite psorum, sore, da, este erti dher, ugurit ca ni s-a este danar cieni hutit dher, nu se ghe, se ghe, se ghe, se ghe, se ghe, are istorit 28 საათიანი პერიოდი. Ხილური სამყაროს ყველა ფორმა შეიქმნა პირველ მყოფადი მატერიით, რაც წარმოადგენდა ღვთაებრივი აქტის პირველ შემოქმედებით შედეგს. მოსე ჩვენს ყურადღებას მიაქცევს ახლად შექმნილი მატერიის პირვანდელ მდგომარეობას. უწოდებს მას ჯერ ერთი მიწას, იმიტომ რომ დედამიწა სწორედ ამ მასალისგან შეიქმნა და შემდეგ მას უწოდებს უფსკრულს. Და ამით მიუთითებს მის უსაზღვრობასა და ადამიანის თვალისთვის მიუწვდომლობაზე. Და ბოლოს უწოდებს წყალს, რითაც მიუთითებს მის არამდგრადობაზე, მოძრაობაზე, პირველ მყოფადი მატერიის დაყოფილებაზე. Შემდგომში ეს ნივთიერება წოდებულია უხილავად, იმ განსაზღვრული ნიშნებისა და ხარისხების არქონის გამო, როგორადაც მატერია შემოქმედებითი აქტის დამთავრების შემდეგ წარმოგვიდგა. Და როგორიც დღეს არის იგი. Უწოდებს მას აგრეთვე მოუწყობელს, იმ კანონების არქონის გამო, რომლითაც შემდგომში ასე ბრძნული და ჰარმონიული გახდა. Მიწა იყო უსახო და უდაბური. მართლაც იგი ნათელს მოკლებული ბნელითა ამოცული, რადგან ჰაერსა და წყალს თავისთავადი სინათლე არ გააჩნია. Და ბნელი იდო უფსკრულთა ზედა. Ჯერ არ არსებობდა სინათლე, როგორც ცალკე არსებული, გამოკვეთილი პირველყოფილი ქაოსიდან. წმინდა მამათა განმარტებით მოსე უფსკრულს უწოდებს ამ მატერიას, რადგან მისი შემადგენლობის ცოდნა მიუწვდომელია ადამიანისთვის. Ამდენად ეს ნივთიერება ადამიანის თვალისათვის უფსკრულივით აღიქმება, რადგან გამოუკვლეველია მის სიღრმესა და მოცულობაში. Და სული ღვთისა იძროდა წყლებს ზემოთ. Ამ სიტყვებში გამოხატულია აზრი, რომ წმინდა სამების მესამე ჰიპოსტასი, სული წმიდა, ამზადებდა ამ პირველქმნილ ნივთიერებას შემდგომი ღვთაებრივი აქტისათვის, რადგან დაბადებულთა სრულყოფა სწორედ სული წმინდის მეშვეობით ხდება. სული წმიდად საერთოდ იწოდება ღვთის სული. Აი ამ მზა პირველქმნილი, მაგრამ ჯერ კიდევ მოუწყობელი ნივთიერებით იქმნება სამყარო, რაც გრძელდება ექვსი დღის, ანუ პერიოდის განმავლობაში, როცა ღვთის ყოვლის შემძლე ხელი სოლომონ ბრძენის გადმოცემით ქმნის სამყაროს უსახო ნივთიერებისაგან. Პირველ დღეს შეიქმნა ნათელი და თქვა ღმერთმან: იყავნ ნათელი. ბრძანება ღვთისა მაშინვე იქმნა საქმედ და განაშორა ნათელი ბნელისაგან. Ამდენად ნათელიც და ბნელიც ღმერთმა შექმნა ერთმანეთთან შეურევლად. Და უწოდა ღმერთმა ნათელს დღე და ბნელსა ღამე, და იქმნა მწუხრი და იქმნა განთიად. დღე მეორე. წმინდა იოანე დამასკელი განმარტავს, რომ თავდაპირველად წყალი მთელი დედამიწის ზედაპირს მოიცავდა, და ღმერთმა პირველად სამყარო შექმნა განმიჯნელად მის ზედა და ქვედა წყალ შორის. იგი საუფლო ბრძანებით წყალთა უფსკრული შუაში დამყარდა. Მაგრამ რატომ მოაქცია ღმერთმა წყალი სამყაროს ზემოთ? ეს მოხდა მზისა და ეთერის სიმხურვალის გამო, რადგან სამყაროზე უშუალოდ ეთერია განფენილი. Ოდესაც ქმნის უფალი სამყაროს, მოხსენებულია, რომ წყალი დადგა მყარს ქვემოთ და მყარს ზემოთ. Და ეს მიუთითებს იმაზე, რომ სამყაროში წყალი, ოდესაც მოხდა მისი
gan copașe mă coana pirulat și acum am scălisat și nu mă can salca eu vas hodas ha materii sa hodas ha dugomare ubași de când vreau să-mi hari sa este trevadisa, am tlenat cosmoși mohta misi gan pena. Este ghi culis pombaro, erti raudeno pat scălisat darcea de damit azerat sares, narat sa ca și aris, cu atmosferă și arăt cosmos și aris, chideu gabneului, romul strămandel de sata gorobi, ceans rom aris, ragaz garcolul rău de nuba, cosmos și arse buluțcălisa, da, aris va rău de biru, prometiți odes, titon țin și țaris, gadmul ce mă dovede să-ți arguna i om, nu e speriocic, pe da pirțeria rom, țuim da. Ormoți tremodiu da cuima, am odreu da, mincis cu eși da, ne segi, cu eda clebis din neba zevit hte bude, segi am odreu din neba hte bude, am odreu da, nad cum erum ganixnes, carni satani, de aici ne-am gadmuides, carni segi, cosmoși, rațcalic, hoisic, ceamuida, ne dăm ita zda, mi-o mare, srum, ai trevandeli medicinere, vei umle bis cosmos, siculeven, nahuluben, schoda scoplante, vze, ro, segi, nahulubsklic, segi, rumic, adrec, ali, o istorie de ai noi arogni speriodi și am de gumuhta am scris gan dațla în planetă pe în cosmos și da istorie de demnitate și muhta mi se ce am ocur deci aș care tare se mitite buli din atunci am ieșit să fac amitom tăși ac igulis chmeba ramu de nimeni erti iaris rom igulis chmeba ce ulu brevițarul mă lăsați să credeau meure aris Dat cu aghmertman, şekre bintzgali cu şeker do tisa şesakre belsa erza. Da gamuçun da xmeli. Şesakre belsa erza arnişnaus ertad gilzet qlistam moqras. Adgan saqto tsarilshi ikoyan dat kuami. Da şesakre belsa tsqalta sa etsoda zgveb. Am sitqvebit khazgasmulia rom tsqlis gantsalkeveba moqta mitisgan da gamuçun da xmeli. Rogorc xedevt arutkvams mitsa gamuçnda. Rata ganumzadebeli arechvenebia tsqaltan areuli tixa. Romulse Gerarga a cinei arți sacutare sahe de arți țale. Amavedros, mzerumar gone boda mize zigamuș robisa. Șemocmedma uținare zmziz daba de bisa, șecmna sihmele mizisa. Trisamit davam taurut.